დიპლომატის შეცდომა თუ მედიის მიერ თარგმანის არასწორი ინტერპრეტაცია. მესამე დღეა თურქეთის საკონსულოს მხრიდან ჟურნალისტების მისამართით ბრალდება ისმის. საუბარია ბათუმში თურქეთის გენერალური კონსულის განცხადებაზე, რომლის თანახმადაც მან შაჰინის სახელობის მეგობრობის სკოლა ტერორისტულ ორგანიზაციებთან ურთიერთობაში დაადანაშაულა და მშობლებს მოუწოდა შვილები ამ სასწავლო დაწესებულებებიდან გამოეყვანათ. ამ ინტერვიუს სრული ჩანაწერი თქვენ უკვე მოისმინეთ. ახლა კი იმის შესახებ გიამბობთ, თუ როგორი იყო ბრალდება მედიის მისამართით და თავად მედიის პოზიცია. ბრალდების ადრესატები ჩვენ, 25 არხი და აჭარის ტელევიზია ვართ, რადგან მომხდარის შესახებ საზოგადოებას ჩვენ ვაცნობეთ. აჭარის ტელევიზიის დირექტორმა საკუთარი პოზიცია საკუთარ ეთერში დააფიქსირა. კოლეგებთან სატელევიზიო კომენტარისგან კი თავი შეიკავა. საერთაშორისო სკანდალი ურთიერთბრალდებების ფონზე მესამე დღეა გრძელდება. საქართველოში თურქეთის რესპუბლიკის საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი 25 არხს და აჭარის ტელევიზიას იასინ თემისქანის ინტერვიუს დამახინჯებაში ადანაშაულებს. ზექი ლევენტ გუმრუქჩუ მიიჩნევს, რომ კონსულის განცხადების არასწორი წარდგენა და მედიის მხრიდან მისი არასწორი ინტერპრეტაცია მოხდა. დიპლომატმა განცხადება საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილესთან გიგი გიგიაძესთან შეხვედრის შემდეგ გააკეთა. ჩვენ ესესა ქონდა კარგი შეხვედრა მინისტრის მოადგილესთან, გიგი გიგიაძესთან, გუშინ ბათუმში ჩვენი გენერალური კონსულის ინტერვიუსთან დაკავშირებით. და მე მას ვუთხარი, რომ ბათუმში ჩვენი კონსულის ინტერვიუ დამახინჯებულად იქნა წარმოდგენილი მედიაში. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს იყო მისი განცხადებების არასწორი ინტერპრეტაცია. ნებისმიერ შემთხვევაში არც მას და არც ჩვენ გვითქვამს, რომ ისინი ვინც დადიან საქართველოში კონკრეტულ სკოლებში განათლების მისაღებად, ან ამ სკოლების კურსდამთავრებულები არიან ტერორისტები. ეს სრული გაუგებრობაა. ბათუმში თურქეთის გენერალური კონსულის სკანდალურ ინტერვიუს საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრიც გამოეხმაურა. ალექსანდრე ჯეჯელავას განმარტებით ფეთულა გიულენის სკოლებს სხვადასხვა ქვეყნებში აფინანსებს, თუმცა მათი კავშირი ტერორისტულ იდეოლოგიასთან ჯერჯერობით დადასტურებული არაა. ჯეჯელავა კონსულის განცხადების თურქეთში შესაბამის უწყებებთან გადამოწმებას გეგმავს. სკოლები არის უმეტეს შემთხვევაში აკრედიტებული ჩვენი გამომდებლობით, ქართულ ენაზე მიდის სწავლება ჩვენი პროგრამების მიხედვით. სათქვათ, ხო? შესაბამისად არანაირი ინფორმაცია იმის შესახებ, რომ რაიმეს ტერორიზმთან ან სხვა სახის უკანონობასთან კავშირში კონდეს, ესე იგი ამ სკოლებში აქამდე არ ყოფილა. თურქეთის რესპუბლიკის საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩის მოსაზრებას არიზიარებს ირინა ყურუა. 25 არხის საინფორმაციო სამსახურის უფროსი აცხადებს, რომ კონსულის ინტერვიუს თარგმანი თავად თარჯიმანთანაც გადაამოწმა და მასალა ეთერში ამის შემდეგ გავიდა. ჩვენთვის გასაოცარი იყო თვითონ შინაარსიც და ესეთი ხმამაღალი განცხადება კონსულის მიერ, მით უფრო როდესაც ჩვენ ვიყავით სულ სხვა თემის კომენტირებისთვის მისული და ეს იყო მისი სურვილით. მან ჟურნალისტებთან ისაუბრა, ჩვენთან ყოველი სიტყვა, ყოველი ფრაზა არის გადამოწმებული და ასე მოხდა ამჯერადაც. ასე რომ მე არ ვღებულობ შენიშნავს იმის შესახებ, რომ მედიამ მისცა არასწორი ინტერპრეტაცია. ეს იყო ზუსტად თარგმანი აღებული, აი აბსოლუტური სიზუსტით თარჯიმნის მიერ ნაკანახევი ტექსტიდან. უნდა განაცხადო, რომ აჭარის საზოგადოებრივი აუცხებლის ტელევიზიითა და რადიოთი გენერალური კონსულის ინტერვიუ გადაიცა ჩვენს ეთერში ჟურნალისტური სტანდარტების სრული დაცვით. ბათუმში თურქეთის გენერალური კონსულის მიერ გაკეთებული განცხადების პასუხად საქართველოში მოქმედი საერთაშორისო სკოლები ერთობლივ განცხადებას არცელებენ, რომელშიც დაგმობილია ნებისმიერი ტიპის იმიჯისა და რეპუტაციის შელახვის მცდელობა. სკოლების ვრცელ განცხადებას ნედგაზეთი აქვეყნებს.